Გამოვიკითხე მოსამართლის თანდასწრებით. შეკითხვები შეეხებოდა უშუალოდ იმ დღეს და იყო მაპროვოცირებელი შეკითხვები ისეთი, რომელიც რაღაცნაირად საკუთარი თავის წინააღმდეგ ჩვენების მიცემას მიბიძგებდა. მაშინაც აღვნიშნე, ეხლაც ვიმეორებ, რომ ადგილზე, როდესაც 10-დან 20 პოლიციელამდე იყო ჩემს გარშემო და შემთხვევა იყო, რომ იარაღი დამიმიზნეს, არანაირი რაღაცა ემპათია მათი მხრიდან ადამიანური თანაგრძნობა მხარდაჭერა არ მიგრძნია და რაღაცნაირად აი ამ კითხვებშიც ეს ჩანდა, რომ რაღაცნაირად შენ ხო არ მიგიყენებია რამე შეურაცხყოფა, შენ ხო არ გიძალადია და ასე შემდეგ რამ. როგორ იყო იცი რომ ანუ კითხვა რითიც მივიყვებოდი იყო რომ ვის აგინებდი და რატო აგინებდი. ანუ რა უფლებით აგინებ ადამიანებს, რომლებიც ითხოვენ თავისუფალ სასამართლოს და უდანაშაულო პატიმრების განთავისუფლებას. და იმდენად მოულოდნელად გააძრო ეს იარაღი, რომ იმ მომენტში გავჩერდი ადგილზე, ერთი მე მომიშვირა, გავჩერდი, მე მეორე მხარეს მდგომ აქციის მონაწილეს მივშვირა და მე დაიძრა იარაღით ჩემსკენ და უკვე რომ მომიახლოვდა მაგ დროს ერთი ხელი კისერში და მეორე იარაღში და დავეცით ორივე ერთად და მაგ დროს დავარტვი იარაღი. უშუალოდ იმ მომენტში რამდენიმე ის იყო რა ეტაპი განვითარების, მას შემდეგ რაც იარაღი გადავეცი პოლიციელს, ეგრევე რამდენიმე პოლიციელმა დამიწყო დაწნეხვა, რომ ბიჭო ეს იარაღი საიდან გაქვს და საიდან მოიტანე იარაღი და უცებ მივხვდი, რომ ისეთ რეალდებოდა ამბავი თითქოს ეს იარაღი ჩემი უნდა ყოფილიყო და უთხარი რა სისულელია ის არ არის ჩემი და შეგიძლიათ ნახოთ კამერები და თვითონ აი კაფეს ჰქონდა კამერები და როგორც კი შიგნით შევედით და მათ დაინახეს რომ შიგნით იყო კამერები, მე წავიდა ლაპარაკი რომ აი ბიჭო რა გჭირს შარიკებს ისვრის, რა მოგივიდა დაწყნარდი რა ხელა კაცი ხარ და მაგაზე ჩემი პასუხი იყო რომ რავი იარაღი პირველად დამიმიზნეს ცხოვრებაში და შენ რო დაგიმიზნეს იარაღი, მაშინ რა რეაქცია ხონდა? მეთმა დამიფაროს რა იარაღი დამიმიზნეს, ეს იყო პასუხი მათი მხრიდან.